ESCOM problemat წარმოგვიდგინა ის, რომ ერთ დღეს ინიშნება ადგილობრივი თვითმმართველობის აღმასრულებელი და წარმომადგენლობითი ორგანოს არჩევნები და ასევე პარლამენტის არჩევნები და მათი ლოგიკით ორ პოლიტიკურ სუბიექტს უნდა შეუნარჩუნდეს ის ნომერი, რომელიც მათ ჰქონდათ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს. ეს ეწინააღმდეგება საქართველოს საარჩევნო კოდექსის 119-ე მუხს და ასევე ეწინააღმდეგება ცესკოს დადგენილებას 2015 წლის დადგენილებას, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ საარჩევნო სუბიექტები შუალედურ არჩევნებში საარჩევნო ნომერს ინარჩუნებენ პარლამენტის მომდევნო არჩევნებამდე.